Компания Smartery დაარსდა 2016 წელს და მას შემდეგ ახორციელებს შენობა ნაგებობების სრულ ავტომატიზაციას და კონკრეტულად ჭკვიანი სახლის ინტეგრაციას. ჩვენი სფერო ზოგადად მოიაზრებს როგორც საცხოვრებელ ბინებს, ისე სასტუმროებს და სხვადასხვა მულტიფუნქციური დანიშნულების კომპლექსებს. Სახლების კუთხით ძალიან მრავალფეროვანი არჩევანი გვაქვს ჭკვიანი სახლის სისტემების კუთხით. Კონკრეტულად რასაც მოიაზრებს ჭკვიანი სახლი, ეს არის მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ერთი და იგივე აპლიკაციით სახლში არსებული სხვადასხვა ელექტროსისტემების მართვას. ყველაზე დიდი მიღწევა მაინც რაც მიმაჩნია Smartery-ის მხრიდან, ეს არის რომ ზოგადად მიმართულება ჭკვიანი სახლი გახადა ხელმისაწვდომი ქართული ბაზრისთვის. 2016 წელს, როდესაც ჩვენ დავაარსეთ კომპანია, საკმაოდ მცირე ცნობადობა ჰქონდა ზოგადად ამ მიმართულებას და ზოგადად მომხარებლები არ იყენებდნენ, რადგან ხელმისაწვდომი არ იყო და საკმაოდ ძვირი სიამოვნება იყო, თუმცა დღესდღეობით უკვე საშუალო დონის მომხარებელს უკვე უბრალო smartphone-ის ფასად შეუძლია რომ რაღაცა მინიმალური კომპონენტები მაინც შეიტანო საკუთარ სახლში და მოახდინოს ბინის სრული ავტომატიზაცია. საცალო მიმართულების კუთხით უკვე წარმოდგენილი გვაქვს showroom-ი შარტავას 29 ნომერში, სადაც მომხარებლებს შეუძლიათ რომ მობზადდნენ და მიიღონ სრულყოფილი და მაღალი ხარისხის მომსახურება. ჩვენ showroom-ში ასევე განთავსდა მომხარებელთა მომსახურეობის ზონა, რომელიც წარმოადგენს ასე ვთქვათ ინოვაციურ ზონას ჩვენ showroom-ში. ამისი მოწყობა გათვლილი იყო იმისათვის, რომ ჩვენი მომხარებლებისთვის, Smartery-ის მომხარებლებისთვის მიგვეწოდებინა მაქსიმალურად ინოვაციური სერვისი ახლებურად და თანამედროვედ. ამ ინოვაციური სივრცის მოწყობაში მხარი დაგვიჭირა სამშენებლო მასალების კლასტერმა, რომლის დახმარებითაც მოეწყო უკვე ეს კონკრეტული ზონა, სადაც მომსახურებით მომხარებლებს. ქართული სამშენებლო მასალების კლასტერის დახმარებით, რომელიც ფინანსდება ევროკავშირისა და გერმანიის მთავრობის მიერ, Smartery დაესწრო თითქმის ყველა საერთაშორისო გამოფენა სოფლიოს მასშტაბით და აღნიშნული საერთაშორისო გამოფენებიდან მოხდა საკმაოდ საინტერესო ბრენდების და ინოვაციების წარმოდგენა და ადაპტაცია უკვე ქართულ ბაზარზე. დღეს ჩვენ მიღწევა ჩაითვლება ის, რომ Smartery თანამშრომლობს უკვე თითქმის ყველა წამყვან დეველოპერულ კომპანიებთან, რომლებიც ძალიან აქტიურად ახორციელებენ ამ სისტემის ინტეგრაციას თავიანთ დეველოპერულ პროექტებში და ყიდიან საბოლოო პროდუქტს უკვე პოზიციონირებულს როგორც ინოვაციურად, ჭკვიან კარკასად, smart გადაწყვეტილება და ეს მათთვის არის უკვე დამატებითი ღირებულება იმისთვის, რომ საბოლოო მობინადრეებს შესთავაზონ გამართული ინოვაციური და დაცული უძრავი ქონება.